თბილისის მერის თანამშრომლები პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლებაზე საუბრობენ. ზედამხედველობის სამსახურში დასაქმებულები ამტკიცებენ, რომ განცხადებების დაწერა სამსახურიდან წასვლის შესახებ ხელმძღვანელი აიძულებთ. მირენ გორგოძე განაგრძობს თემას. მირენ, საგამომშვიდობის, ხდება თუ არა ეს ნამდვილად ასე და არის თუ არა პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლებები თბილისის მერიაში? დღეს ჩვენ ვესაუბრეთ იმ ადამიანებს, რომლებიც უკვე გათავისუფლდნენ დედაქალაქის მერიიდან და ასევე შევხვდით ადამიანებს, რომლებიც უახლო ეს დღეებში ელოდებიან მერიიდან გათავისუფლებას. მაგალითად, ერთ-ერთი მათგანი არის ლევან ხაბეიშვილი, მერიის სოციალური მომსახურებისა და კულტურის საქალაქო სამსახურის უფროსის ყოფილი მოადგილე, რომელიც აცხადებს, რომ ის გახდა ჩვეულებრივი ნეპოტიზმის მსხვერპლი, რადგან მის თანამდებობაზე მერიაში დაინიშნა ვიცე-პრემიერის კახი კალაძის ცოლის ძმა. რაც ეხება სხვა შემთხვევებს, როგორც აღინიშნა, ჩვენ ასევე საუბარი ჰქონდა ზედამხედველობის სამსახურის რამდენიმე თანამშრომლებთან, რომლებიც ამტკიცებენ, რომ სამსახურის უფროსები და მათი მოადგილეები მათ აიძულებენ, რომ დატოვონ თანამდებობები იმ მოტივით, რომ ეს ადამიანები არ არიან მართველი გუნდის წევრები და შესაბამისად მერის ამ თანამშრომლებს ეუბნებიან, რომ დედაქალაქის მერიაში მათი ადგილი არ არის. ლევან ხაბეიშვილი მერიის ყოფილი თანამშრომელია, სოციალური მომსახურებისა და კულტურის საქალაქო სამსახურის უფროსის ყოფილი მოადგილე. თანამდებობიდან იძულებით 22 აგვისტოს გაათავისუფლეს. აცხადებს, რომ ნეპოტიზმის მსხვერპლი გახდა, რადგან მის თანამდებობაზე პრემიერ კახი კალაძის ცოლის ძმა დანიშნეს. ჩემს ადგილას დანიშნეს კახი კალაძის ცოლის ძმა, რომელიც არის 23 წლის და მისი სიივს რომ ჩახედოთ, იწყება სახელი და გვარით, თავდება პირადნობით. არა აქვს ამ ახალგაზრდა ბავშვს არანაირი გამო ტილება იმუშაოს შესაბამის თანამდებობაზე. ქალაქ თბილისში ყველაზე მეტი პროფესიონალი ამ თანამდებობისთვის არის კახი კალაძის ცოლის ძმა. სამსახურის დატოვებას რომ აიძულებენ, ამას მერიის სხვა თანამშრომლებიც ადასტურებენ. ერთ-ერთი მათგანი ზედამხედველობის საქალაქო სამსახურის მთავარი სპეციალისტია, გიორგი ხაბურზანი. აცხადებს, რომ სამსახურის უფროსმა და მისმა მოადგილემ ის ორჯერ დაიბარეს და იმ მიზეზით, რომ მართველი გუნდის წევრი არ არის, სამსახურის დატოვება მოსთხოვეს. პირველად დამიბარა გასულ ხუნჩაბაც სამსახურის უფროსის პირველმა მოადგილემ და მითხრა ესეთი რაღაცა, რომ რას ვაპირებდი. შესაბამისად მე ვიპასუხე, რომ მუშაობას ვაპირებდი. რაზეც ვიპასუხა, რომ არ გამოვიდო და იმის გამო, რომ მე ვიყავი სხვა გუნდის წევრი და ვიპასუხე ესეთ რაღაცა, რომ გუნდი მიდის, გუნდი მოდის. ეს არგუმენტი არ მივიღე და განცხადებაზე ხელი არ მოუწერა, რაც გამზადებული იყო და მხოლოდ ჩემი ხელმოწერაა აკლდა. გიორგი ხაბურზანიას მსგავსად განვითარდა სცენარი მერიის კიდევ ერთი თანამშრომლის, ირაკლი კვარაცხელიას შემთხვევაში. ირაკლი ზედამხედველობის სამსახურის კრწანისის განყოფილების უფროსია და დედაქალაქის მერიაში 2006 წლიდან მუშაობს. ამბობს, რომ საკუთარი ნებით თანამდებობის დატოვებას არაპირებს. პირველი საუბარი იყო ეს შედარებით მშვიდი და წყნარი და ამის შემდეგ როცა მე უარი ვთქვი განცხადების დაწერაზე გათავისუფლების შესახებ, მეორე და მესამე საუბარი უკვე ამ თემაზე იყო საკმაოდ კაცრი და ხმამაღალიც. ადამიანებმა პირდაპირ მითხრეს, რომ იმ შემთხვევაში თუ მე თვითონ არ დავწერდი განცხადებას, დაიწყებდნენ ჩემი საქმეების, ძველი საქმეების მოძიებას. არ ვაპირებ განცხადების დაწერას, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, ქვეყნისთვის ზოგადად არის ძალიან ცუდი პრაქტიკა ის, რომ ადამიანები იცვლებიან სამსახურებში საშუალო დონის საჯარო მოხელეები იმის მიხედვით, თუ ვინ მოდის უფროსად. უკვე გათავისუფლებულსა და გათავისუფლების მომლოდინე თანამშრომლებს დედაქალაქის მერიიდან უპასუხეს, რომ თანამდებობიდან მხოლოდ არაპროფესიონალი თანამშრომლები თავისუფლდებიან. მერიაში პოლიტიკური ნიშნის დისკრედიტაცია კატეგორიულად უარყვეს. თბილისის მთავრობის გადაწყვეტილებით მერიის სისტემაში ვეღარ იმუშავებენ არაპროფესიონალი თანამშრომლები, რომლებიც ხელმძღვანელების მიერ მიცემულ ელემენტარულ დავალებასაც კი ვერ ასრულებენ, რაც შეეხება ათასობით თანამშრომელს, რომელიც კვალიფიციურად ასრულებენ საკუთარ მოვალეობას. ცხადია, ასეთი ადამიანები გააგრძელებენ მუშაობას. ამ განცხადების არჯერავს ყოფილ ვიცე-მერს ირაკლი აბესაძეს, რომელიც ამბობს, რომ მერიის ახლანდელი მთავრობა ყველაფერს ცდილობს, რომ არასასურველი კადრები მოიცილოს, მათ ნაცვლად კი ახლობლები და ნათესავები დანიშნონ. ირაკლი აბესაძე აცხადებს, რომ თანამდებობიდან უკანონოდ გათავისუფლებული ადამიანების უფლებების დასაცავად იბრძოლებს. რას ფიქრობენ ამ საკითხზე აბესაძის კოლეგები საკრებულოს უმრავლესობიდან უცნობია, რადგან მათ კომენტარის გაკეთება არ ისურვეს. ნათელია, რომ თბილისის მერიაში გრძელდება თანამშრომლებზე დანაშაულებრივი იძულება დატოვონ თანამდებობები იმისათვის, რომ არმანიამ და მისმა გუნდმა საკუთარი მეგობრებისთვის და ნათესავებისთვის გამოათავისუფლონ ეს ადგილები. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ უზრუნველყოფილი იყოს ამ ადამიანების თანამშრომლების უფლებების დაცვა და ასევე ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ გამოვლინდეს, ვინახდეს ამ დანაშაულებრივ იძულებას და ეს პირები სათანადოდ იქნენ დაშილებული.
მიმართვის შემთხვევაში მერიიდან გათავისუფლებული თანამშრომლების იურიდიული დახმარების მზადყოფნას გამოთქვამენ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში. ორგანიზაციის ხელმძღვანელი კახა კოჟორიძე განმარტავს, რომ ადამიანის იძულება თანამდებობიდან გადადგომაზე სისხლის სამართლის დანაშაულია. 2013 წელს შევიდა სისხლის სამართლის კოდექსში ცვლილება და მანამდე არსებული ცოტა ბუნდოვანი ჩანაწერი ახლა ძალიან ნათლად ჩამოყალიბდა და ეს ცვლილება ამობს შემდეგს, რომ პირის იძულება დაწეროს საკუთარი ხელით განცხადება სამსახურიდან გათავისუფლების შესახებ ან სამსახურში აღდგენის შესახებ სასამართლოს გადაწყვეტილების არ შესრულება თითოეული ქმედება ცალ-ცალკე, ანუ ცალკე იძულება თუ აქვს ასეთ ადგილი არის დანაშაული და ისჯება შესაბამისი სასჯელით. დედაქალაქის მერიის თანამშრომლები გათავისუფლების შემთხვევაში სასამართლოში ჩივილს აპირებენ. ყოფილი თანამშრომლები აცხადებენ, რომ სასამართლოს უახლოეს დღეებში მიმართავენ. გარდა ამისა, ჩვენთან საუბარში ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებმა განაცხადეს, რომ ისინი ამ საკითხს საკმაოდ სიღრმისეულად სწავლობენ და დაახლოებით თვის ბოლოსთვის ისინი სრულად გამოაქვეყნებენ იმ ადამიანების სიას, რომლებიც დედაქალაქის მერიიდან უკანონოდ გაათავისუფლეს.